წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის მომდევნო სტუმარს, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, მწერალი როსტომ ჩხეიძე გახლავთ სტუდიაში. გისალმებით როსტომ. თანამშრომლობისა, ქალბატონო სოფო, ბატონო კახა, ჩვენ ზვირფას ტელემაყურებელსაც მივესალმოთ. თითქოს გონია, რომ ჩვენ დიდებულ მწერლებზე ყველაფერი ვიცით, ასე თუ ისე გამოცემული მაინც არის და გარკვეული შთაბეჭდილება გვაქვს შექმნილი. კონსტანტინე გამსახურდი არის ის მწერალი, რომელიც სხვაზე უკეთესად არის კიდევ შესწავლილი. ბიოგრაფიული რომანი არსებობს მასზე, შესანიშნავი სოსოს იგუასი, არაერთი მონოგრაფია, ნარკვევი წერილი და გაუწდები ადამიანს უცებ ისეთი რამ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ შენთვის მანამდე სრულიად დაფარული და ვებერთელა წიგნი. პირადი წერილები, კონსტანტინე გამსახურდია, ეს არის წერილები მიწერილი თავის პირველ მეუღლესთან, რებეკა ვაშაძესთან. წიგნი გამოსაცემად მოამზადა თიურე ვაშაძე ბიბილურმა ცნობილმა ჟურნალისტმა, ჩვენი გამოჩენილი მწერლის თამაზ ბიბილურის მეუღლემ და ამ გარემოებას იმიტომაც აღნიშნავ, რომ ბოლო წლებში ქალბატონმა თიურამ ზედიზედ გამოსცა თამაზ ბიბილურის წიგნები და ამით საკმაო ღვაწლი დასდო ქართულ კულტურას. ეს მწერალი ნაკლებად არის დაფასებული, არადა მის გარეშე წარმოუდგენელია მე-20 საუკუნის ქართული სამწერლო პროცესი. რაც შეეხება ამ პირად წერილებს, კონსტანტინე გამსახურდიას წლების მანძილზე ინახებოდა ქალბატონ თიურას არქივში, რებეკა ვაშაძე მისი მამიდა გახლდათ, მან იცოდა არა მარტო ეს წერილები, რომელსაც ამუშავებდა, ბევრი რამე გაცრეცილია, წაშლილი, ამოკითხვა უნდა და შესწავლა, დალაგება ამ ყოველივეს, არამედ არაერთი დეტალი ბიოგრაფიული და მათ ფონზე უნდა წარმოჩენილიყო ეს ყოველივე. პირადი წერილების მნიშვნელობაზე სიტყვას აღარც გავაგრძელებ, რაოდენ ფასეულია პირადი წერილი და კონსტანტინე გამსახურდიას ეს წერილები იმით მხრივაც არის საგულისხმო, რომ წერილის მიერ არის დაწერილი და ისეთი ექსპრესიით, ისეთი განცდით, რომ ცალკე საკითხავი წიგნია, არა მარტო ცნობებს გვაწვდის არაერთ საგულისხმო ცნობას წერილის ბიოგრაფიიდან მისი ადრეული ხანიდან, არამედ ძალიან კარგი საკითხავია და ქალბატონი თიურა ერთ გარემოებას მიაქცევს კიდევ მნიშვნელობას. როდესაც ავტობიოგრაფიულ რომანში ლანდებთან ლაციცი ზოგიერთ დეტალზე ყვება კონსტანტინე გამსახურდია თავისი ბიოგრაფიისა, აღმოჩნდება, რომ იქ გაცილებით უფრო უღიმღამოდ ყვება ნაკლები ძალით, ვიდრე პირად წერილებშია. დიდი განცდისა და ექსპრესიით არის, აქ გულია გადახსნილი და ასე უყვება მისთვის საყვარელ ადამიანს, რომელიც შემდგომ მისი მეუღლე გახდა. ერთად აპირებდნენ ისინი, აპირებდნენ კი არა, გერმანიაში წავიდნენ სასწავლებლად და იქ ასე მოხდა, რომ დააპატიმრეს ახალგაზრდები და შარიმოზდეს რა, სახელი რებეკა ვაშაძისა, ესო ებრაული წარმომავლობის სახელიაო, მამას ისაია ერქვა, ჩათვალეს ებრაელად, დააპატიმრეს, კონსტანტინეს დააპატიმრეს, მერე დაჭირდა ძალიან დიდი ძალისხმევა და მტკიცება იმისა, რომ არ არიან ებრაელები, რომ ისინი ქართველები არიან, მაგრამ რებეკა ვაშაძე მაინც არ დატოვეს გერმანიაში და გამოისტუმრეს საქართველოში. და კონსტანტინე გამსახურდია ცოტა ხანს კი დარჩა გერმანიაში, სამი თვე ისწავლა უნივერსიტეტში და მერე ჩაიქნია ხელი, აქ ისე ცუდად მომეხსნენ, რომ მე გამძლები არავარო და კარგიც გამოვიდა მისი ბიოგრაფიისთვის, იქ ბელგიაში წავიდა, საფრანგეთში წავიდა, იგავურ უნივერსიტეტებში რენე გენონს მოუსმინა, შეიძლება და გერმანიაში რომ დარჩილიყო გენონისთვის არ მოესმინა. და ეს ამბები, ეს მის ბიოგრაფიის ეს დაფარული ხარე ძალიან კარგად არის წარმოჩენილი და როგორც გითხარით, წარმოჩენილი არის ძალიან დიდი ექსპრესიით და ძალიან დიდი განცდით. და დღესდღეობით უკვე წარმოუდგენელია, რომ კონსტანტინე გამსახურდიაზე ვისაუბროთ ამ პირადი წერილების გარეშე. რაღაცებს გვიზუსტებს, რაღაცებს სულ სხვანაირად წარმოგვიდგენს ეს წერილები. სხვათა შორის იმის თქმაც მინდა, რომ რებეკა ვაშაძე ახლოს იყო ორია უკუჯავასთან, მეგობრები იყო ორია უკუჯავა, სულაც მის სახლში ცხოვრობდა, როცა მასწავლებლობდა, რებეკა ვაშაძეს მასწავლებელი იყო ჭიათურაში, რომ ჩავიდა გალაქტიონ ტაბიძის მეუღლე და გალაქტიონ ტაბიძის წერილებშიც არის რებეკა ვაშაძე მოხსენიებული, ისე როგორც კონსტანტინე გამსახურდიას წერილებში ოლია უკუჯავა. აი ამ ხრივაც ძალიან საინტერესო და ძალიან დასანანია, რომ აქამდე უცნობი იყო კონსტანტინე გამსახურდიას ბარათები მკითხველისთვის. დასანანია, მაგრამ სასიხარულოა, რომ აგერ უკვე შემოვიდა ჩვენს თვალსაჩინოში და ეს წერილები კიდევ ერთხელ გვიდასტურებს და გვიმტკიცებს, თუ რამდენი რამეა ჯერ კიდევ ჩვენთვის უცნობი. არაერთი რამე მე თვითონ ვიცი, რომ გამოუქვეყნებელია და გული მწყდება, რატო არ უნდა გამოდიოდეს ზოგი მემუარები, ზოგი პირადი წერილები. უბრალოდ უფრო სწრაფად უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი, რამდენი რამე ჩვენთვისაც დაფარულია და ეს
გამოდის ისეთი წიგნი, რომ თავისთავადი მნიშვნელობის გარდა კიდევ ერთხელ გიბიძგებს, რომ რაც შეიძლება არქივებში ჩაიხედო და არ კმარა ის, რაც უკვე შემოტანილია სამეცნიერო დეტალები ამუშავდებოდა ამ ბარათებში კიდევ და არა ერთი, მაგრამ რა ვქნა განსაკუთრებით ერთმა ფრაზამ შემძრა პირდაპირ ასეთ რამეს წერს კონსტანტინე გამსახურდია, რომ რა იქნებოდა, რომ ან ნაპოლეონად დაუბადებულიყავი, ან ალექსანდრე ბატონიშვილად. ეს ძალიან ღრმა ფრაზაა, არა ბატონ ის ბუნებაზე მეტყველებს, არამედ აი ნაპოლეონი და ალექსანდრე ბატონიშვილი, ეს ორი ადამიანი, რომისთვის იდეალია, აქ ამ ფრაზიდანაც ძალიან კარგად ჩანს და აი ამისთანა დეტალები ხასიათს რო გიხსნის. ფსიქიკას წერლის ახალგაზრდა კაცისა უამრავია. ესეთი წინვალი შეიძლება სხვა არ იყოს ყოველ შემთხვევაში. მე ჩემზე ამანი მოქმედა, სხვაზე სხვა იმოქმედებს. ატანუჯმა კიდევ ერთი კარგი საქმე და ძალიან კარგი საქმე აღასრულა ამ წიგნით და აი ქალბატონი თიურა ვაშაძეც ამბობს, რომ ეს არსებითად არის ავტობიოგრაფიული რომანი, აგებული პირა წერილებს. ეპისტოლური ყაიდის მოგხსენებად რომანები არსებობს და სავსებით მეთანხმები. ავტობიოგრაფიული რომანი აგებული ეპისტოლეებზე და გაცილებით უფრო ძლიერი მხატვრულად ვიდრე ლანდებთან ლაციცი კონსტანტინე გამსახურდიას. ეს ნებათვის ქავტონ თიურას მოუკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით მაქვს პატიებასთან ერთობისა და გარდა იმისა რომ უდაო დიდი პროფესიონალია თავისი საქმის არაჩვეულებრივი ქავტონია ვისაც კი წუთით ქონია მასთან შეხება ყველა დამეთანხმება რომ ის ნამდვილად არაჩვეულებრივი პიროვნებაა ყოველვე ამასთან ერთად და ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემით მოვიკითხავ ქალბატონ თიურას. მომამაგე ახალგაზრდებისა ამ გარემოებასაც გაუჩნდა, იმიტომ რომ ახალი თაობის ჟურნალისტები ხშირად ახსენებენ ხოლმე ქალბატონ თიურას. თუ კი დაინტერესებულია და ახლა ამაგი აუზარელად ეხმარება ყველა. ეს კიდე ცალკე და ადამიანი რომელმაც უამრავი რამ იცის, ეს შემთხვევით კი არ არის, ეს ციგნი ასე ბრწყინვალეთ რომ გამოსცა. ეს მისი ბუნება, ეს მისი პროფესიონალიზმია და ლიტერატურის თაყვანება. იმიტომ რომ არაერთი რამე ვიცი ჩვენ თვითონ ქალბატონი თიურასაგან და არაერთ რამეს კიდე შევიწყობ და არაერთი რამ კიდე გამომზეურდება. რა შეიძლება ჩვენ სამწერლო ჩვენ კრიტიკულ პროცესს რომელზეც სულ იმეორებენ ჯუტად რომ კრიტიკა არ არსებობს და ასევე ჯუტად ვიმეორებ რომ ჩვენ გვაქვს სალიტერატურო კრიტიკა და შესანიშნავი კრიტიკოსები ყავს ამის ერთი დასტური არის მარინე ტურავას ლიტერატურული ესთეტიკური წერილების კრებული გარღვეული ლაბირინთი მარინე ტურავა ერთ-ერთი თვალსაჩინო სახელი როგორც უკვე დადგენილია აი ეს ფორმულა ქართული კრიტიკის სოხუმური ფრთისა მის ქალბატონ მარინაძე ჩვენ აქამდეც ვისაუბრეთ მის მონოგრაფიაზე სიცოცხლე შენობს შენითა სიკვდილის პარადიგმა ქართულ ლიტერატურაში და გარდა მონოგრაფიისა მას არაერთი წერილიც აქვს გამოქვეყნებული და ამ წერილებმა ბოლო წლებში გამოქვეყნებულმა წერილებმა ამ კრებულებში მოიყარა თავი და ძალიან კარგად აირეკლავს ჩვენ სამწერლო პროცესს ყველა თაობა აქ წარმოჩენილი არა რაც კი მნიშვნელოვანია გამოცემული ბოლო დროს არაფერი არ დარჩენილა მისი ყურადღების მიღმა გარდა ამისა ცდილობს რომ გადააფასოს ძველი კლასიკური ხანის ლიტერატურა კლასიკურ ამ შემთხვევაში გულისხმობ მე-19 მე-20 საუკუნის პროცესები რომელიც უკვე ჩვენი კლასიკის კუთვნილებაა და უფრო ღრმად ჩაიხედოს მის სიღრმეში ამის მიხედვით რამდენიმე რუბრიკათ არის წიგნი დაყოფილი და საგულისხმო რა არის ამ წიგნის განხილვა გამართა ალექსანდრე ორბელიანის საზოგადოების თაოსნობით რომელმაც გამოსცა ეს კრებული განხილვა გამართა ქართული ლიტერატურის ინსტიტუტში და იქ ერთ-ერთმა გამოსვლელმა აღნიშნა რომ ქალბატონი მარინა არის გერმანისტი ხშირად იშველიებს ხოლმე გერმანულ ლიტერატურას ქართულ ლიტერატურასთან პარალელებისთვის თვითონ გერმანულ წერილებზე წერს წერილებს და დასჭა გამოსვლის თავისთავად რომ გერმანისტია იგი თავისი განათლების მაგრამ გერმანისტი არ გახლავთ მაშინ მე მომიწია თქვა ჩემ გამოსვლაში რომ თუ ასე ვიბჟელებთ იგი მაშინ ანგლისტიც არის ამერიკანისტიც არის შეიძლება გერმანულ ლიტერატურაზე უფრო მეც წერდეს მაგრამ ამერიკული და ინგლისური მასალების ხშირად შემოდის მის შემოქმედებაში და ეს ნიშნავს რავალმხრივობას ფილოლოგია რომ ჩვენი მოვალეობაა რომ ასე რავალმხრივები ვიყოთ სხვაგვარად ლიტერატურის წერის დღეს ვერ დაწერ თუ საერთო სამწერლო პროცესები არ გაითვალისწინე რა ხდება დასავლეთში რა ხდება შენთან და აი ამ ფონზე უფრო კარგად წარმოჩნდება ჩვენი მწერლობის ღირსებანი და დასავლეთის ლიტერატურა არ გეცოდინება თუ ის ენები არის თუ ჩახედული არ ახარ თუ თვალს არ ადევნებ როგორც ქართულ მწერლობას ადევნებს თვალს ასევე დასავლურ სამწერლო პროცესებს და აი ეს მრავალმხრივობაც მისი ამან გამოიწვია. სადაროსნო თქვენ ყოველთვის დიდ ყურადღებას აქცევთ თვალმა წიგნის კომპოზიციურ აღნაგობას ხო? ამ შემთხვევაში როგორ შეაფასებთ ამ კრებულს?
ამ ხარესაც იმიტომ ვაქცევ ყურადღებას, რომ უკეთესად წარმოჩდება ხოლმე წიგნი. როცა მარტო კრებულია წერილები, როგორც ქვეყნდებოდა, ისე თუ დაალაგებ, იმ ხელაზე გავლენას კითხველზე ვერ ახდენს. გარკვეული ჩარჩოში უნდა მოექცეს, კომპოზიციურ ჩარჩოში, იმიტომ ქრონოლოგიური დაალაგება ამ შტაბის წილებას ვერ მოახდენს და ეს წიგნი სწორედ აი ასე არის დაალაგებული, ძალიან კაფუქიოდ გააზრებული. ერთი თანამედროვე სამწერლო პროცესი, მეორე გამოხმაურებანი, ამასაც თვით ყურადღებას ვაქცევ, იმიტომ გამოხმაურება არის დამოუკიდებელი ჟანრი, ერთ-ერთი სახეობა სალიტერატურო კრიტიკისა, ოღონდ არ უნდა აურიოთ ხოლმე, როგორც აი შეიძლება ყველაფერს დაარქვა მოთხრობა, ისე არსებობს მინიატურა, არსებობს ნოველა, არსებობს ლიტერატურული ზღაპარი, ასევე ლიტერატურულ წერილებსაც არ შეიძლება ყველაფერს დაარქვა წერილი. არსებობს ესეი, არსებობს გამოხმაურება, რომელიც დამოუკიდებელი ჟანრია და აი ამის ეს წარმოაჩინა კალმატონმა მარინამ თავის შემოქმედებაში, ერთი ცალკე რუბრიკა მიუძღვნა სწორედ ამ გამოხმაურებათა ციკლს და ცალკე დაალეგა პირდაპირ როგორც კვალში მიყვები. კვალში იქვეჩნება თუ არა ახალი ნაწარმოები, მაშინვე ხდება შეფასება და ეს არის გაბედულებას კრიტიკოსის, ამიტომ ხშირად ვეთ ვართ ხოლმე მოწმენი, რომ ელოდებიან ვიდრე სხვა იწყვის თავისას და იმის მიხედვით უნდათ რომ შეემუშავონ საკუთარი მოსაზრება და ქალბატონ მარინას არ ეშინია რომ თამამად გამოთქვას თავისი აზრი და სხვა გაითვალისწინოს მისი მოსაზრება, ვიდრე მან გაითვალისწინოს ხვისი. და უმთავრეს აგრეთია ეს კრებული მნიშვნელოვანი ბატონ როსტო. უმთავრესაც სწორედ მასშტაბურობით, ხედვის მასშტაბურობით. აი ამას გავუსვი მე ხაზი ქალბატონო სოფო, რომ სოფლიო პროცესების ფონზე განიხილავს ქართულ ლიტერატურას და მის ღირსებას თავისთავად წარმოაჩენს და ეს არის მისი ერთ-ერთი მთავარი ღირსება. და მე კლასიკის ძალიან თამამად გადაფასება, იგივე ილია ჭავჭავაძეზე ხარ, ილია ჭავჭავაძე ვიცი ძალიან კარგად თითქოს, მაგრამ ამოუწურავია, ამოურწყავია და კიდევ ერთხელ მიგითითებს ამაზე მარინა ტურავას წერილი სხვა კუთხიდან, რადგან შეიძლება დეტალზე გქონდეს, მაგრამ იმ დეტალში ხან გაცილებით უფრო დიდი რამ ცნაურდება ხოლმე. ვაჟებ შაველას ნაკლებად ცნობილ პოემას მიაქცევს ყურადღებას, არსებობს უფრო ჩვენიათ ხოლმე, რომ ერთი და იგივე უფრო არა რაც ძლიერია წერილის შემოქმედებაში, ის წარმოაჩინონ და იმაზე ისაუბრონ, მაგრამ ის რაც შეიძლება აკლები მნიშვნელობისა იყოს, შეიძლება სხვა მხრივ იყოს ძალიან ფასეული. ეს არის შემოქმედის ლაბორატორიაში შეყავხარ ამ ნაწარმოებს და აი ამ მხრივ არის აუცილებელი ხოლმე მათი განხილვა, მათ არში ჩახედვა. ოთარ ჩხეიძეზე აქვს რამდენიმე წერილი, ოთარ ჭილაძეზე აქვს, ნაირა გელაშვილზე აქვს და აი ეს მთლიანობა ძალიან კარგად წარმოაჩენს, კარგად გააზრებული მთლიანობა, კარგად აირეკლავს ჩვენი წერლობის საკმაოდ მაღალ დონეს. რა შემთხვევითი არ არის, რომ უცხოელებიც დაინტერესდნენ მისი შემოქმედებით და საგანგებოდ, აგერ სპარსულად ითარგმნა მისი ერთ-ერთი წერილის ნაირა გელაშვილზე და ალბათ სხვებიც სხვა ქვეყნებში დაინტერესდებიან და აუცილებელია, რომ სწორედ ასეთ ადამიანებს ქონდეთ გზა და აი ასეთ ადამიანებს უგდებდნენ ხურს, როგორც მარინა ტურავა და გარღვეული ლაბირინთი ერთ-ერთი ნიმუში და დასტურია ამის. მე ვახსენე, რომ არ შეიძლება ერთად მოაქციო ყველა ჟანრი და ვალდებულები ვარ თავთავისი ადგილი მიუჩინოთ ყველას და ასევე გამოკვეთოთ ცალკე მინიატურა, რომელიც არის დამოუკიდებელი ჟანრი, რომელიც არის ზღვარზე პოეზიისა და პროზისა, ხან ვერც კი არ კვევენ ზუსტად რა არის და თუნდაც ზღვარი დავარქვათ. მის მიხედვით ახლა ზოგი უფრო ლირიკულია და პოეზიისკენ იქნება, ზოგი უფრო ეპიკური და პოეზიისკენ, მაგრამ მინიატურა არის გამოკვეთილი დამოუკიდებელი ჟანრი. ჩვენ მოგვეპოვება ბოლო დროსაც წარმატებული ნიმუშები ამ ჟანრში და მინდა ვახსენო ნინო ქადაგიძის ცერცვის სტოლა ამბები. ასე დაარქვა ორიგინალურად მინიატურას, ეს მეტაფორა შეურჩია, ცერცვის სტოლა ამბები. როგორც პოეტი ასე შემოვიდა ლიტერატურაში, რამდენიმე პოეტური კრებული გამოსცა და აი ბოლო დროს ზედზე დაიბეჭდა მისი მინიატურები და ცალკე წიგნათაც გამოვიდა. და ყოფილა სტუმრად ქალბატონი ნინო გადასემიში. სტუმრადაც იქნებოდა და ესეთი ადამიანები სწორედ როცა ვამბობ ქალბატონ მარინა ტურავასი არ იყოს, აუცილებელია რომ ასეთ ადამიანებს უწევდეთ ჩვენ პოპულარიზაციას, რასაც აკეთებს სწორედ საპატრიარქოს ტელევიზია, განსხვავებით სხვა ტელევიზიებისგან, სადაც უფრო თავდაყირად გას ხოლმე ის რეალობა და ის სალიტერატურო პროცესები. ეს ლიტერატურაზე ვიტყვი, სხვა არაფერი, სხვაზე აღარ გავაგზავნო, ვიდრე სინამდვილეში
გულეშია და ეს წიგნი მართლაც აი ბოლო დროის ერთ-ერთი საგულისხმო მონაპოვარია და სხვათა შორის დაიბეჭდა ჩვენი მწერლობის ჟურნალ ჩვენი მწერლობის ფურცლებზე თამარელა წოწორია ძალიან კარგი საფუძვლიანი ანალიზი ამ კრებულისაც და მისი პოეტური კრებულებისაც ნინო ქადაგიძისა და კარგად წარმოჩნდა ამ ახალგაზრდა ქალის მხატვრული თავისებურება. თქვენი შეხედულებით რა არის პროფესორ მინიატურების თავისებურება ნინო ქადაგიძისა? ეს არის პატარა გოგონას თვალი დანახული სამყარო. ნოსტალგია ავტორისა იხსენებს თავის ბავშვობას და იმ მაშინდელი შთაბეჭდილებებით არის შეძერცილი ეს ამბები და ძალიან საგულისხმოა. ნოსტალგიით ნოსტალგია შწვალავს, ბავშვობა შწვალავს და ეს ხედვა არის შენარჩუნებული. ვერ შეინარჩუნებ ხელოვნურად ბავშვობის ხედვას, ვერ შეინარჩუნებ ძალიან ხალბი იქნება თუ არ მოგდევს ეს ბავშვობა და როცა მოგდევს ამას არაფერი არ ჯობია და ეს ძალიან კარგად ცნაურდება ამ ციკლში. ილუსტრირებულიც იქნება ალბათ ბატონო როსტამ, ხო? ილუსტრირებულიც იქნება. ილუსტრირებული არის და ძალიან კარგი ილუსტრაციები, ეს არის ხათუნა გიგუაშვილი გარიკანის ვაჩვენეთ და თვითონ ისე კარგად არის, შეიძლება ითქვას, რომ ავტორის მხატვრულ თავისებურებაში არის მხატვარი შესული ღრმად. ყოველთვის ეს არ ხერხდება ხოლმე და როცა ხერხდება, ეს აუცილებლად უნდა აღნიშნო და არის სრული ჰარმონია ავტორსა და მხატვარს შორის, ეს გარეკანზე რაც არის მოთავსებული და მხატვრული სამყარო სრულად და კარგად არის წარმოჩენილი. ძალიან კარგად, ძალიან კარგად და იმიტომ რომ ხატვარი მოვალე არის რომ არა მარტო ზედაპირულად აღიქვას ეს ყოველივე, არამედ ნაწარმოები, არამედ არსში შევიდეს და ეს არს მასში არის შესული. აი კიდევ ერთი. და რაც შეეხება გარეკანზე, ჩიტი ფაფობა არის გატანილი. ეს არის ტრადიცია. ამის თაობაზე ჩვენ გვისაუბრია, როგორ აუცილებელია რომ ეს ხალხური ტრადიციები შენარჩუნდეს და კარგია რომ ამაზე ზრუნავენ და ბავშვებსაც აწუდიან ხოლმე ამ ჩვენ ხალხურ ტრადიციებს, ამ ჩვენ წესჩვეულებებს და აი ჩიტი ფაფობა, რომელსაც კალბატონი ნინო ბავშვობაში შესწრებია, ყველიერის ორშაბათს იმართებოდა ხოლმე, ფაფას მოხარშავდნენ ქალები და ხეებზე და ღობეებზე აკრავდნენ ხოლმე, რომ ჩიტებს ესეჭამა და ნათესებს მორიდებოდნენ. ეს ჩანაფიქრი იყო და ამაზე არის აგებული ეს მოთხრობა და ერთი გარემება მინდა ეს გარემებას გავუსვა ხაზი. აი დიდი სიკეთით არის ქალბატონი ნინოს მოთხრობები გამშვალურე, მოედინება ეს სიკეთე და ისეთი ადამიანები არიან დახატული თითქოს აი ამოვარდნილი ამ გარემოდან, მაგრამ სიკეთეს რო განასახიერებენ და ვალდებულნი ვართ რომ ამ ადამიანთა ყოფას ჩვენ სხვა თვალით შევხედოთ. აი თუნდაც მთავარი პერსონაჟი ჯაჰანა, რომელიც მოგაგონებს, აი ფუფალას მოგაგონებს გიორგი ლეონიძისა. ის ქალია, ეს კაცია, მაგრამ გაუბედურებული კაცი, თითქოს საწყალი კაცი, მაგრამ ამხელა სიკეთე სუფევს ამ ადამიანში და როგორ სულის ამგანოს გამოჩნდება ხოლმე, ჩიტებთან ერთად, ჩიტები როცა მოდიან, ისიც მოდის და თითქოს აი სულში ყავს ჩიტები ჩასახლებული. ან კიდევ ერთი მოთხრობა, ერთი გაუბედურებული კაცის თავგადასავლი, როგორც გითხარით, აქ ეპიკისკენ აქ ბართალია პოეტია კალბატონი ნინო და თითქოს ლირიკაზე უნდა იყოს აგებული ეს ჩანაწერები, მაგრამ ეპიკაზე აგებული. ერთი საცოდავი თუ გასაცხლებული კაცი სპინოზას ეძახიან, რატო ეძახიან სპინოზას ახლა ძნელი სათქმელია და ბარგი მოაქვს ეხმარება მეზობლებს და ამაში რაღაცა ფულს იღებს და რამდენიმე დეტალი, ძალიან საგულისხმო დეტალია, რომელიც უცებ სხვაგვარად განახლებს ამ პერსონაჟის ხასიათსაც და აი გარემოსაც, სადაც ის იგი მოქმედებს. აქვს ერთი კაცს აუტავს და ბარგს აუზიდავს სახლში და როცა ის ფულს აძლევს, ეს უარსეოვნება, შენ ხუთი შვილი ყავსო და მე შენ ფულს ვერ გამოგართმევო. ვიღაცა ფულს აძლევს ფულის ნაცვლად და ქალი არის მეზობელი ჩავარდნილი ლოგინად, გატეხავს შუაზე პულს და ნახევარს მიუტანს და ასე ეზიდება იმ თანთან და პატრონობს თვითონ ასე ძიმე დღეში ჩავარდნილი კიდე სხვაზე ზრუნავს, სხვაზე ფიქრობს და ძალიან კარგად ჩანს ამ დეტალში როგორ არის ღმერთი ადამიანში ჩასახლებული. იესო ქრისტე მოგეხსენება ძალიან კარგად როგორ ამბობდა რომ როცა მათხოვარი მოდის თქვენთან და მოწყალებას გთხოვთ იმ თვალით შეხედოთ რომ შეიძლება მე ვიყო და აი ეს არის ეს სული, ეს განწყობილება რა კარგად არის ამ მოთხრობაში გადატანილი და როგორ ჩანს რომ შეიძლება სწორედაც რომ აი ვიცობ საწყალ ადამიანში სწორედ ღმერთი იყოს და იქ მასში უფრო იყოს ჩასახლებული ღმერთი ვიდრე იმ ადამიანში ვინც გარეგნულად უფრო ტოვებს ასეთ შთაბეჭდილებას. მე ბავშვობა ვახსენე, ბავშვობის
განწყობილებები და შტაბესტილებები და თუნდაც აი ერთი პატარა ფრაგმენტი მინდა მოვიტანო, აი როგორ არის დახატული ის ბავშვობაც და როგორ იხატება ადამიანის ხასიათი, როგორ განზოგადდება ეს ყველაფერი. ჩია კაცებიც არიან პაპები, ვაზებს აღგვანან რომ ბერდებიან, ვაზის ტანივით იხრებიან, იგრიხებიან, გარდაცვალების შემდეგაც კი დიდხანს აზდით მათ ხარათებს შაბი ამნისა და მზისო. აი რამდენიმე სტრიქონში როგორ არის ჩაწერული არა მარტო გარკვეული ადამიანების ცხოვრების მთელი ცხოვრება, არა მარტო ცხოვრების მიწუხრი, არამედ ის განწყობილება, რაზეც არის გამშვალული, ეს ციგნი და მზისუნი აზდის მთელ ამ ციგნს და თვითონ მის მინიატურას. კიდევ ერთხელ მიდავაჩვენო და კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ინტერნეტის მიერ არის გამოცემული ნინო ქადაგიძის ცერცვის ტოლა ამბები. დიდი მადლობა ბატონო როსტომ, შეგახსენებთ, გვესაუბრებოდა მწერალი და მეცნიერი ბატონი როსტომ ჩხეიძე.